Laguna Vere, რომელსაც დედაქალაქს პირდაპირდაპოდნენ ბიძინა ივანიშვილმა, ყოფილი დეპუტატის მარიკა ვერულაშვილის კომპანიაზე გააფორმა ადგილი გმირთა მოედანზე ცათამბჯენების ნაწილი გახდება. Კარიგების ნაწილია ასევე აბრეშუმის ფაბრიკა და იპოდრომის ტერიტორია. Ვინ დგას ვერულაშვილის უკან? ვერულაშვილის მძახალია სანქცირებული რუსი ბიზნესმენი ალექსანდრე აბრამოვი, სწორედ აბრამოვით დაინტერესდა მედია. Რატი წერავა დეტალებით? 20 hectare miza Tbilisi's centralul ubnebshi Bidzina Ivanishulma 5 tvis tsin daarsebul kompanias gadaoporma romlis 100%-iani tsilis martveli parlamentis qopili deputati Marika Verulashvilia tumtsa am garigebis ukan saicho garemobebs khedaven opozitsiashe martveli partiis oponentebi dartsmnebuli arian rom realuri shemtsqidveli Ivanishvilis khonebis aris rusis sanktsirebuli biznesmeni Aleksandr Abramovi romotsats Verulashultan natesauri კავშირი აქვს. Საზოგადოებისთვის რო იყოს ნათელი ყველაფერი, რაც შეეხება ლაგუნას, ვერეს ტერიტორიას, ბიძინა ივანიშვილის ფონდის გადაწყვეტილებით ეს სივრცე გადმოეცემა მუნიციპალიტეტს. Tbilisi's meris am ganzkhadebidan zustad 7 tveshi Bidzina Ivanishvilma Laguna Veres territoria gaqida. 12000 kvadratul metrze ganlagebuli istoriuli sportuli kompleksi ara Tbilisi's meris, aramet 5 tvis tsin daarsebuli Neo City Development-i sakutreba. Jerjerobit utsnobia garigebis detalebi. Laguna Vere, როგორც აღმოჩნდა, მორიგჯერზე იქცა ოლიგარქის ფონდისთვის ასეულობით მილიონის შემოსავლის მიღების წყაროდ და მორიგჯერზე დაავიწყდა თქვენმოქმედება და თითქოს ხალხისთვის რომ იყო ნაჩუქარი ეს ქონება. Ერთია, რომ ივანიშვილი ცდილობს ყველაფრის ფასად ძალიან მაღალი მოგების ნახვას ქართულ ფონდში და ბიტკოინების შემდეგ ეს მორიგი დადასტურება არა, რაოდენობით ახაშოულობს მისი ფონდი საქართველოში, მაგრამ მეორეა ასევე რომ სახელმწიფო უწყებები, როგორ უსიტყვოდ, უპრინციპოდ ხედვის გარეშე ემორჩილებიან ივანიშვილის ახირებებს. ŠPS Neo City Development-ის 100%-იანი წილის მფლობელი პარლამენტის ყოფილი დეპუტატი მარიკა ვერულაშვილია. Ფორმულამ მოიპოვა დოკუმენტაცია, რომლითაც დასტურდება, რომ ლაგუნა ვერეს გარდა ივანიშვილმა აბრეშუმის ფაბრიკის ტერიტორიაც გაყიდა, სადაც ორ 65-სართულიან მრავალფუნქციურ კომპლექს უკვე Neo City Development-ი ააშენებს. Ამავე კომპანიის საკუთრებაში გადადის 70000 კვადრატულ მეტრ მიწაზე მეტი იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ივანიშვილმა საკუთრებაში მაშინ დაიტოვა, როდესაც თბილისის სერებისთვის ცენტრალური პარკის აშენების პირობით თბილისის მერიას იპოდრომის ტერიტორიის ნაწილი გადასცა. Ამ ტრანზაქციის მეორე მხარეს არის ყოფილი თანამდებობის პირი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი იყო და მისი 2015 წლის დეკლარაცია ადასტურებს იმას, რომ ძალიან რთულად წარმოსადგენი არის, რომ მას პირადად ჰქონდეს ის რესურსები, რომელიც ასეთი მასშტაბური უძრავი ქონების შეძენას დაჭირდებოდა. Შესაძლოა იყოს კავშირი იმ ადამიანებთან, რომელიც სანქცირებულები არიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. Გარიგების უკან საეჭო გარემოებებს ხედავენ ოპოზიციაში, სადაც კითხვები უჩნდება ტერიტორიების შემსხვიდველი კომპანიის მიმართ. Ირკვევა, რომ ვერულაშვილს ახლო ოჯახური კავშირი აქვს სანქცირებულ რუს მილიარდერ ბიზნესმენთან, ალექსანდრ აბრამოვთან, რომლის ვაჟიც ვერულაშვილის სიძია. ეგორ აბრამოვის სახელი ვერულაშვილის ერთ-ერთ ბიზნესის ფიგურირებს, სადაც ის კომპანიის 25%-იანი წილის მფლობელია. Დამატებით კითხვებს აჩენს ის თუ ვინ დგას ამ კონკრეტული კომპანიის უკან. Ფაქტიურად რაც ჩვენ ნახეთ, ამ კომპანიის უკან მდგომი ადამიანების სახელები და გვარები უკავშირდება სანქცირებული რუსი ოლიგარქების და ოლიგარქებთან დაკავშირებული ადამიანების სახელებს და გვარეს. ეს არ იქნება არც პირველ და არც უკანასკნელ შემთხვევაში, როდესაც რუსი ოლიგარქი ივანიშვილი ასევე ცდილობს, რომ ბოლობდე ფარველობა გაუწიოს და სანქციებისგან თავი აარიდოს მის რუს პარტნიორებს. დგას თუ არა ივანიშვილის მიწების შესყიდვის უკან რუსი სანქცირებული ბიზნესმენი? Neo City Development-ში ამ საკითხებზე არ საუბრობენ. კომპანიაში მხოლოდ იმას ამბობენ, რომ ლაგუნა ვერის პირვანდელი სახე შეუნარჩუნდება და პროექტი აბრეშუმის ფაბრიკის ტერიტორიაზე 65-სართულიან კორპუსებთან ერთად დასრულდება. Compania წარმოადგენს Laguna Veres განვითარების პროექტს. Ქალაქს ექნება ევროპული სტანდარტების სპორტული კომპლექსი, რომლის ისტორიაც 1978 წელს იწყება. აუზი მისი გამორჩეული დიზაინითა და არქიტექტურით ცურვის მოყვარულებსა და პროფესიონალებს მაღალი სტანდარტის უნიკალურ სივრცეს შესთავაზებს. 70-იანი წლების თბილისის მოდერნიზმის გამორჩეული ნიმუში დაიბრუნებს პირველ სახეს.
Companiis oficialuri poziției miuhedevat saiciu gari gebisucan sapt heps hedeven urbanistebi. Ipodromis teritoria stromelițivani și umalguegac i da recreațului zonii statusia deus. Tumța specialistebi e ciuberom amad glasmale ahal urbanul proiect suihilaut. Meșe mila ghitcatru este clienat recreațului teritoriei ares gengegimis mihedvit. Acum când am din are, altul ce îl bărbat să garcoi, e cel biar să vorbim cu armocte, ba funcții sulile, ba cu armocte, ba cât samșene blozone, cămu calibre, ba garda cum n-am teritoriu să, ce am tu să cazali am tuli, am zis sau bari, ce am mi-uici nietru, am sunat copilii, cu să parco zona, ce am acum când am din are, gengi cum azi mușa obișnuit, zis cazali am rauit, capiu dava fixire, trase de zăgui tăpma, când am tuli sism meria. Ratom găcida Ioan Ișulma, Kerzo mesa cu treze teritorii biromelit meria sunda gada semoda. Ivanishvili's gundma 2020-ის საარჩევნო კამპანია სწორედ ლაგუნა ვერესა და იპოდრომზე ააკო. თუმცა მმართველი პარტიის დეპუტატები უკან წაღებული პირობის მიუხედავად პრობლემას ვერ ხედავენ. Შეგვიკარგება იქ სახელმწიფო და საჯარო სტრუქტურა არ მონაწილეობს აქეთან გამომდინარე, ნამდვილად არ ვარ ინფორმირებული ზუსტად დეტალებთან დაკავშირებით. თუმცა რაკი მედიაში გამოიქმნებოდა მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ აქ რა გეგმები ამ ტერიტორიასთან დაკავშირებული, აქ უნდა თქვა, რომ მე გავეცანი მათ შორის იმ განცხადებას, რომელიც ახალმა შემძენმა გააკეთა ამასთან დაკავშირებით და იქ ითქვა და დაფიქსირდა კონკრეტულად ის, რაც საზოგადო ინტერესი შეიძლება იყოს ამ საკითხთან მიმართებაში, ითქვა, რომ ფუნქცია არ შეეცვლება და დანიშნულება იმ ტერიტორიას. Ratan Hisana Slodgakida, Kartulios Nebis Damputz Nebelma, teritorie bit Pilisis Central Urub, Nepsi Gergero Bitut Snobia. Sagit Hsedamate bit comentar, Sarake Tebenarts Neo City Development, Romlis Mplobelobashits, Ert Treshit Hitmis, Oci Hectare Mitsagadavida.